საქართველოს სახალხო დამცველი პრეზიდენტის იმპიჩმენტზე დუმს. Ამბობს, რომ ეს მისი სფერო არა. Არა და სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის თემა პირდაპირ არის დაკავშირებული კანდიდატის სტატუსთან და საქართველოს ხელისუფლებას არაერთხელ უთხრეს, რომ ეს არ დაეხმარება ევროინტეგრაციის გზას. Ომბუდსმენის ინსტიტუტი კი წესით რეკომენდაციების შესრულებას ყურადღებით უნდა აკვირდებოდეს და საზოგადოებას მისი მანდატის ფარგლებში აწვდიდეს მოსაზრებას, ახდენს თუ არა ნეგატიურ გავლენას ქართული ოცნების ქმედებები კანდიდატის სტატუსზე. Ioseliania art სამართლებრივ განხილვაში შედის და არღვია თუ არა ზურაბიშვილმა ქვეყნის ძირითადი კანონი. Თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი, სადაც ხარეები გამოთქვამენ თავიანთ მოსაზრებებს. Ჩვენ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეხლა როგორც მოქალაქე თვალყურს ვადევნებ ამ ყველაფერს, მაგრამ ამ საქმეს წარდგინების შემდგომ, როგორც ჩემს ცნობილია, განიხილავს საკონსტიტუციო სასამართლო. Და ალბათ ყველანი უნდა დავალოთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და მერე უნდა გაკეთდეს შეფასებები, თუმცა ჩვენი მხრიდან, როგორც სახალხო დამცველის ინსტიტუტის მხრიდან, ამას შეფასება ვერ მოყვება, იმიტომ რომ ეს არ შედის იმ ტიპის საკითხებში, რომელზეც ჩვენ ვაკეთებთ კომენტარს.